Magistralul bine teșia gada tema e chimic ușeos mai misiți zamcuani nu ca stepne zevar treva ne țuans gada tema și sau brop sezonul gripi și să hep cerki de zam tres perioade da activ pazași are scula o gripi sau tagniș nu tânda ca și rebetui sau brop tura simptome bia xasia teps rogur xte ba misim curna lo ba diagnostica lo disuna bim martot e kims da ara prevenții sczebi și de bar se vom desum tavide navit silot sezonul gripi am desfac etapski țuans teșiu pasu hep e kimi infecționisti Anait, Lokiani, mă gândesc, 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 mă Nu, sezonul gripșii, tleba, e zeda sa sunt exebis infecție, e telici gupe, e clar, rugav pot fi mai zda mai zda gripi, gripi, srat, ma unda, e rterti, gripi, virus, e rterti, șemat genelbe, ședis, e rterti, samplanci gupșii, zeda sa sunt exebis infecție. E clar, ძირითადად რაბძანეთ ჩივილები? აა ზოგადად ანუ რა პერიოდში აქტიურდება? რა პერიოდში აქტიურდება? პერიოდი რა თქმა უნდა შემოდგომა ზამთარი, ზამთარი, გაზაფხული. ანუ ეს გაცივი პერიოდი, ეს პერიოდი როცა ხალხი ასე ვთქვათ დახურულ სივრცეში უფრო მეტ დროს ატარებს და როცა ვირუსი ძლებს Virusi კდება ზაფხულში უფრო მაღალი ტემპერატურის ქვეშ, ზამთარში უფრო გამძლე ხდება. Კი ბატონო, ეხა ანუ აქტიური ფაზა არის თუ რა, რა ეტაპზე ვართ, ანუ მომართვიანობა რამდენად არის თქვენთან? Მომართვიანობა არის რა თქმა უნდა, მაგრამ რო უთხრა რომ ძალიან შემაწუხებელია, თლათ ეგრეც არ არის. Ანუ ასე ვთქვათ, ცოტა ისევ გრძელდება, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ეპიდემია შემოსა გაზაფხულის პერიოდია. გასაგებია. ქალბატონო ანაიდა, ზოგადად რომ ვისაუბროთ, ანუ რა ტიპის ვირუსი ცირკულირებს ახლა ამ ეტაპზე და რომელი არის უფრო ასე ვთქვათ საშიში ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით? Ну, კონკრეტულად აი გრიპის ვირუსები ძირითადად A, B, C ვირუსებია. ეს A tips ძალიან ახასიათებს სხვადასხვა ქვედა ტიპები, ანუ ანტიგენური შემადგენლობა რო იცვლება. Მოკლედ ინფექციური თვალსაზრისით ეს A ტიპი უფრო საშიშია, იმიტომ რომ ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით ვრცელდება აგრეთვე ფრინველებში, ცხოველებში და გავრცელების უნარი უფრო მეტია და ამიტომ ეპიდემიას და პანდემიას უფრო ახასიათებს ეს A ტიპის ვირუსი. B უფრო შედარებით მსუბუქია, C უფრო ლოკალიზებულია, ანუ ეპიდემიოლოგიურად A ტიპზე უფრო ვაქცევთ ყურადღებას, რა თქმა უნდა. Симптомები როგორ აქვს? Ანუ განსხვავებული სიმპტომები აქვთ ქერას ჩამოთვალეთ ამ ვირუსებს თუ თითქოს აი რო ვისაუბროთ, ძირითადად რა ჩივილებით არის და აი კონკრეტულად ახლა რა სიმპტომებით ფიქსირდებიან თუნდაც თქვენი პაციენტები? კლინიკურათაც ახლა ლიტერატურაში აღწერილია ეს ატიპი უფრო ძიმე მიმდინარეობით, უფრო გავრცელების უნარის ასაული აქვს. ჩივილები ძირითადად ვირუსი მრავლდება, რა თქმა უნდა, ცვირხახის ეპიტელიუმში, იწყება ბუნებრივი ადგილობრივი სიმპტომებით, ცხვირი ცუნთქის გაძნელება, სურდო, ცემინება და როცა ვირუსი უკვე გადადის, ასე ვთქვათ, სისხლში ინტოქსიკაციის სინდრომი იწყება, სისხლის ტემპერატურის მომატება, თავის ტკივილის სახსრების, ტკივილის საერთო სისუსტე, უფლიანობა და ასე შემდეგ. Ანუ ეს ყველა ტიპს არ ახასიათებს? Თუ აი შეიძლება იყოს თქვა ტემპერატურა არ გამოიკვეთოს, ან თუნდაც სურდო არ იყოს, ანუ დიახ, ძირითადი სიმპტომებია, რასაც გითხარით, მაგრამ ეგ არ ნიშნავს, რომ ყველა პაციენტს ეგ მთელი ეს ბუკეტი არის მკვეთრად გამოხატული. Რა თქმა უნდა, არის მსუბუქი ფორმები, შეიძლება მარტო ცემინებით ან მარტო სურდოთი შემოიფარგლოს ეს ყველაფერი, შეიძლება ყელის ტკივილი დაემატოს, ხველება გააჩნია ვირუსი თუ ვრცელდება, ასე ვთქვათ, ბრონხებში, ტრახეებში და თუ შემდგომში ბაქტერიალური ინფექციაც დაერთო, რა თქმა უნდა, და
უფრო სხვა მიმდინარეობა არის, ასე რომ არ შეგვიძლია რომ უთხრათ, რომ აი არ მთელი ეს კომპლექსი ყველას ახასიათებს, არა რა თქმა უნდა. გასაგებია. ზოგადად როგორ ხდება ანუ გავრცელება, იმიტომ რომ ზუსტად ამ პერიოდში ხან საკმაოდ ბევრი შემთხვევები იყო, თუნდაც წინა თვეში ეხლაც ჩვენს ირგვლივაც და გადადების გზებზე რო ვისაუბროთ გრიპის. Ну, грипи ვიცით რომ ეს არის ჰაერწვეთოვანი ინფექცია. აქედან ყველაფერი უკვე ნათქვამია, ხო? ვირუსი მრავლდება ცხვირხახაში, რა თქმა უნდა, იმ გამრავლების პერიოდში არის დაცვითი რეაქცია, ეს ცემინება, ასე შემდეგ ამ დროს ვრცელდება ეს ვირუსი გარემოში. Და ზამთარში იმიტომაც არის აშში, რომ უფრო მჭიდრო არის კონტინგენტი ხალხი, იგივე სკოლები, ბაღები, ანუ ეს ორგანიზებული კონტინგენტიც უფრო არის, ზაფხულში გარეთ არის უმეტესობა და ერთმანეთთან გადაცემის ნაკლებად არის. Ანუ დახურულ სივრცეში უფრო, რა თქმა უნდა, მეტია კონცენტრაცია ვირუსის და უფრო მეტია საშიშროება, რომ გადავიდეს ეგმა. Და ამ პერიოდში, ანუ როცა უკვე ზამთრის პერიოდში, როგორ შეიძლება რომ დავიცვათ თავი, რომ აი ერთმანეთში არ მოხდეს გავრცელება უფრო მეტად, ანუ თავის დაცვა როგორ ხდება? თავის დაცვა ახლა არის ასე ვთქვათ პირდაპირი და არაპირდაპირი დაცვის მექანიზმი, ხო? პირდაპირი კი ალბათ შემდგომში ვისაუბრებთ ვაქცინაციაზე, არაპირდაპირი რა შედის ახლა? ჩვეულებრივი პირად ჰიგიენა, ჯანსაღი ცხოვრების წესი, სკოლთვის ვამბობ ოთახების და განიავება შენობის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მცირდება კონცენტრაცია ვირუსის და რა თქმა უნდა ნაკლებია უკვე ინფიცირების შანსი, ასე ვთქვათ, ვირუსის კონცენტრაცია რომ მცირდება. და ჯანსაღი ცხოვრება კიდე, ბუნებრივია ფიზიკური აქტიურობა, სუფთა ჰაერზე ყოფნა, სწორი კვება და ასე შემდეგ. Ei, bătrâna, ca să gebe, ca bătrâna, naida. Chiar dacă smis homero, roța cu virusul, ia muahlo de baperiodi, riscă cu pepze, roa, e riscă cu pepze, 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 რისკ ჯგუფში, რა თქმა უნდა, შედიან ეს ქრონიკული პაციენტები, ჩვენი გულსის დაავადებები, სასუნთქი გზების ქრონიკული ინფექციის დაავადებები, სხვადასხვა თუნდაც თირკმის ღვიძლის და ასე შემდეგ, ეგ ერთი კონტინგენტია, შაქრიანი დიაბეტის და სხვათა შორის, აი ეს ქრონიკული პაციენტებმა უფრო იციან, რომ უნდა დაიცვან თავი და უფრო თითქმის ხშირ შემთხვევაში დაცულებიც არიან, იმიტომ რომ თვითონ უფრთხილდებიან. შემდგომი რიც ჯგუფი არის ეს ორსულების კონტინგენტი, ბუნებრივია ორსულობის შემთხვევაში თუ დაიწყო ეს გრიპი და რაღაცა, უფრო მალე უნდა მიმართონ ექიმს და უფრო მეთვალყურეობის ქვეშ უნდა იყოს ადამიანი. Мере айс ისევე ორგანიზებული კონტინგენტი, ხო, ბაგაბაღები, სკოლები, ჯარია ყაზარმებში და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მათ პროფილაქტიკურ მუშაობას. კიდევენ ხომ არ გამოგრჩები რისკ ჯგუფში? ბავშვების თვალსაზრისით, ანუ ბაღებში, სკოლებში, ასე შეიძლება ჩაითვალოს რისკ ჯგუფება? შეიძლება, იმიტომ რომ ორგანიზებულები არიან, მჭიდროდ არიან და მაგ შემთხვევაში იციან მუშაკები, რომ გრიპიანები და სურდოიანები არ უნდა მიიყვანოს ჯერ მშობელმა თვითონ, არ უნდა მიიყვანონ ბავშვი. მეორე შემთხვევაში თუ რაღაცა იციან, უფრო დეზინფექციის ჩატარება შენობაში, ისევე უბნები განიავებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ბუნებრივია. ქალბატონო ანაიდა, ზოგადად ანუ მკურნალობის პერიოდში ხშირად ანუ ადამიანები თვით მკურნალობასაც მიმართავენ ხოლმე, მათ შორის ან რაიმე ვთქვათ სიცხე თუ აქვთ, ტემპერატურა მაღალი ან თუნდაც სხვა ტიპის გამოვლინებით იწყებენ ანტიბიოტიკის მიღებას. ანუ რა პერიოდში უფრო კონკრეტულად რო ვისაუბროთ, როდის შეიძლება ვთქვათ მივიღოთ ანტიბიოტიკი ან ეს თვით მკურნალობის მეთოდები რამდენად ასე ვთქვათ ვირუსის დროს შესაძლებელი არის და თუ არის ზოგადად რეკომენდირებული? კი ბატონო. Ну, მე მესმის, რომ თითო ცემინებით და თითო სურდის დაწყებით არავინ მიდის ექიმთან, ეგ დასაგებია, მაგრამ აი ამ თვითმკურნალობაში ყველაზე საშიშია
ai nadrevi antibiotică mcurnalo, antibiotică ebit mcurnalo, namdula tarari mizan mimartuli. Ai imtom rom antibiotici viruse mai înțar mocmedeps. Ai spirveli trebi, roțaris temperatura, es zogat intoxicații, nici nebirogurski tharțar, tosi sus, teatan și întrebarame. Chibatonut, chibil gama cu cebeli, ești ai bidaragațe, bigasa ghebie, magram. An adgilubrivat sfârși și s-a sfurebeli, eli savle, bisitris raude, domis jarbi, mireba, ძალიან მნიშვნელოვანია სითხე სათანადო რაოდენობით. Მაგრამ ანტიბიოტიკზე ნამდვილად თავი უნდა შეიკავოს ნებისმიერი ადამიანი. Არ არის მიზანშეწონილი, იმიტომ რომ შემდგომში თუ განვითარდა ბაქტერიალური ინფექციით რაღაცა გართულება, იგივე სინუსიტებია, ბრონქიტია თუ პნევმონია ან სხვა, თუნდაც ოტიტები. Მერე შეიძლება ამ ჯგუფის ანტიბიოტიკმა საერთოდ არ იმოქმედოს და ყოლა იქნება ამის ნადრევად მიღებაც და შემდგომში კიდე სხვა ჯგუფი უნდა ერჩიოს და ბუნებრივია ანტიბიოტიკი ჯობია რომ ექიმმა გადაწყვიტოს რომელი ჯგუფის რა რაოდენობის რა დოზირების ნამდვილად მაგას ართლი სწორად მიზანშეწონილად რომ დაიწყოს ადამიანმა თვითონ ანტიბიოტიკო თერაპია კი ბატონო კი ბატონო გასაგებია და რაც ყველაზე ხშირად გვესმის გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა ანუ თავის დაცვის თვალსაზრისით ხშირად გეუბნებოდ ხოლმე ამას, აი რომ ვისაუბროთ აღნიშნულთან დაკავშირებით, ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანი არის ვაქცინაცია და ვისთვის არის შესაძლებელი მისი გაკეთება, რეკომენდირებული ვისთვის არის, ვისთვის ვინ უნდა გაიკეთოს, რა პერიოდში ხდება? Ჩვენ ახლა საკმაოდ ვისაუბრეთ აი ეს არასპეციფიური დაცვის მექანიზმზე. Tu dacă aș avea da, sorgveba da, sitri sau de nova da, pirat higienă, da, se șem de magram. Rasa ce heba ai pirda pirdați, va se gari erta derti vaccinația. Vaccinația unda ceat ardes ai epidemiam de. Rom moastros, rogorc vicit, da, hlobit erti tve unda, ro, ga un mușav de imunitate. Amitom, sanam șeval ჩვენ აი ამ შემოდგომა ზამთრის პერიოდში, რა თქმა უნდა, უნდა დაიწყოს ვაქცინაცია სათანადო ჯგუფებში, ასე ვთქვა, და ზოგადადაც თუ ვინმე სურს, არ არის არანაირი პრობლემა, ჩვეულებრივად ტარდება ეგ ვაქცინაცია. Ну, სამედიცინო კოლექტივებში ეგ აუცილებელია, აი დახრულ კოლექტივებში, როგორც გითხარით, ეგ ეგეც სასურველია, რომ ნაკლებად გავრცელდეს ეს ეპიდემია და ინფექცია. Რაბძანით კიდე და ქაბატრანაი და აი თუ არიან ისეთი ჯგუფები, რისკ ჯგუფები ამ შემთხვევაში, ან თუნდაც ვისთვის არ არის თქვათ მიზანშეწონილი, რომ ვაქცინაცია გაიკეთოს. გავიგე, ეგ არის საკმაოდ მცირე ჯგუფი, აი ჰიპერალერგენული ადამიანები, ვინც არიან, რამე ისეთი მძიმე დაავადება აქვს, სადაც ასე ვთქვათ არ არის მიზან შეწონილი, მხოლოდ მაგ შემთხვევაში, ძირითად შემთხვევაში ჩვეულებრივად კეთდება ვაქცინაციო პრობლემა. ეს რამდენი დოზის ხდება გაკეთება? ერთხელ ხდება 10 ვაქცინის თუ რაიმე ასეთ არის? ბოდიში. Აი ეს ვაქცინა იქნება სეზონურად, ანუ რომელი ტიპიც უფრო ვრცელდება, მერე ამატებენ მაგის საწინააღმდეგო ეს კომპონენტი და ამიტომ ვაქცინა წლიურია, ასე ვთქვათ, მოქმედებს დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში და ამ წინა სეზონზე უკვე უნდა გაკეთდეს. ანუ ერთჯერადად ხდება, ვთქვათ, აი შემოდგომის პერიოდში სანამ ერთჯერადად შემოდგომის პერიოდში, დიახ. Კი ბატონო, გასაგებია. ბავშვებში რამდენად რეკომენდირებული არის და რა ასაკიდან შეიძლება, იმიტომ რომ დედებსაც აინტერესებთ ხოლმე, ანუ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინით, ანუ ბავშვისაც რა თუ არის შესაძლებელი, ან თუნდაც ორსულების. ორსულების ნამდვილად შეიძლება. ბავშვებში პროგრამულად ალბათ იქნება დაწერილი, ზუსტად ვერ გიპასუხებთ, იქნება, იმიტომ რომ არ არსებობს ბავშვი არის ერთ-ერთი დაუცველი გრიპი. გასაგებია. და ზოგადად რომ ვისაუბროთ, ანუ გახშირებულია ხოლმე ესეთი კითხვა რა, არის თუ არა შესაძლებელი ვაქცინამ გამოიწვიოს გრიპი თუნდაც მსუბუქი ფორმით, ანუ ხშირ შემთხვევაში მიზეზი ის გამოც არიცხებიან, ეს პერიოდი გამოვიარეთ ჩვენ კოვიდის დროსაც, როდესაც ასე ვთქვათ მოსახლეობა ამბობდა რომ იმიტომ არ ვიცხებით რომ ანუ ვაქცინა შეიძლება გამოიწვიოს აქეთ და ნუ თუ შეიძლება იმ დონეზე გამოიწვიოს თუ იწვიოს ამ შემთხვევაში რომ ეს იყოს გართულებული სახის.
ძირითადად ვაქცინაციის მერე, თუნდაც წითელა ან სხვა, ხო, შესაძლებელია, რომ იყოს მსუბუქი რეაქცია, ხო, თუნდაც ვიცით, რომ პატარა სიცხეები არა, მაგრამ ავადმყოფობა როგორც ეგეთი, ვაქცინაციის შემდეგ რომც განვითარდეს, უფრო მსუბუქად მიმდინარეობს, ვიდრე თქვათ ჩვეულებრივ შემთხვევაში. Da, rasat scuia, am zime și am trebuit să acme imași iar o ceven aravar dațului roam vaccinații sperioad și a ieșe de ghi rasat mi vechet mai zda mai țin vaccinisa, tu tandartualia a ieșe ce o lebrevi impițireba. Magis gana țara vart garantirebuli. Tu și-am odgoma ceven ise da ce izleba în prodromalul perioad și vihotan tucă tucve da erti ori trehoari scrțel de baies prodromalul perioad. Și izleba mag perioad și da am trebuit da ceven arbi citru impițirebuli vart da zustat o el așem trebuit da va bralot vaccina sarce garic neba martebuli. Cripetana. Ano, scuze, tot stereotipul lui am putut da, bolos mi da, ce închei s-au obrat, rad, cum am dat, tau și țanu, dat, s-a stat, dacă aș fi rabit, magam, mai roșie, va ceva, tu cu eteris bolos, s-a bolot, ai tavi, recordau, i-a dat gripis, ca, o la set cu atmetori, rad, ghi, și se zlebelia, ce am spus, ne-am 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 spus, Tu arăți morgiran, samjer și ecotest, este de igive tipis virusi. Da, gagir tu de tu arăți, am șem tu așa, rogor șeid de banu, ratipis cu un alobit, rogor na David, sa ta, vidi tot ta, am ce troșeva, geamă, ce întreba de liete. Echiba tom. Ano, ჩვენი ასე ვთქვათ, ორგანიზმის იმუნიტეტის გასაძლიერებლად, ხო, ჩვენ ჯერ ერთი აი ჯანსაღი ცხოვრების წესი, ისევ მივდივართ იქითკენ. Განიავება, სუფთა ჰაერი, მაინც ჰიგიენა, ვერსად ვერ გავიქცევით ამისგან. Მეორე, შეიძლება თუ ორგანიზმი დასუსტებულია და რაღაც პრობლემები გვაქვს ქრონიკული, ხო? დავამატოთ რაღაცა ვიტამინოთერაპია. Ეგეც ერთ-ერთი დაცვის მექანიზმია. ახლა იმუნოსტიმულატორზე ისე მასიურად დაჯდომით ნამდვილად მე არ მიყვარს, მაგრამ აი სტორიკ ებით სათანადო კალორაჟი, სათანადო ხილბოსნეული და ასე შემდეგ შეიძლება რომ ორგანიზმი რაღაც გამზადებული იყოს ამ ზამთრის პერიოდისთვის, ხო? Იმ ქრონიკული დაავადებების ვინც იცის რომ ქრონიკული დაავადებით არის, ხო? უფრო უნდა დაიცვას თავი და ამ შემთხვევაში თუ გართულება იწყება, აი დროული მკურნალობა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ დავამძიმოთ ასე ვთქვათ სიტუაცია და დროზე მიმართოთ ექიმს და დავიწყოთ სწორი მკურნალობა. Ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგი ითმენს, მე არ ვიცი რისთვის ითმენს, მაგრამ დაგვიანებული უკვე შემოდიან. Უფრო ფრთხილად უნდა ვიყოთ ჩვენს მიმართ. Პირდაპირ დისტარება მაი კოვიდის დროს ძალიან აქტუალური იყო და საკმაოდ დიდი ეფექტიც გამოიღო რაღაც პერიოდში. ამ შემთხვევაშიც რამდენად რეკომენდირებული არის, რომ თქვათ ამითაც დაბიცვათ თავი. კი ბატონო, ზოგადად ეს პირბადისტარება პირველ რიგში საჭიროა ავადმყოფისთვის. დე. ავადმყოფმა უნდა იზრუნოს, ასე ვთქვათ, გარემოზე. Diah. Da, ჯამთელი ადამიანზე ეს პირბადი, ნუ რა ვიცი, მაშინ მასიურად კი ვატარებდით, მაგრამ ხო, პანდემია სხვა არის, რა თქმა უნდა. Პანდემია სხვა არის და კი მივიღეთ შედეგი ბუნებრივია, მაგრამ მანდაც არის, რომ პირბადი ხშირად უნდა შევცვალოთ და მაგისი მოხსნის წესი და ჰიგიენის წესი, ეგეც იგივე პირბადი თუ ვიარეთ 2-3 დღე და ან რამოდენიმე კვირა, ვფიქრობ, რომ არაფერ კარგს არ მომტანი არ იქნება. მაგრამ თვითონ პაციენტმა რომ უნდა ატაროს პირბადი, თქვათ, აი ამ ელემენტარულ არაპანდემიურ პერიოდში, ეგ ფაქტია. Გასაგებია. Და კიდევ ერთიც კითხეთ, ანუ თუ არის განმეორების შემთხვევები, თუ გქონია თქვენს, რომ აი წლის განმავლობაში შემდგომიდან მოყოლებული შეიძლება რამდენჯერმე შეხვდეს ადამიანს ვირუსი. Ну, в принципе, არ არის გამორიცხული, იმიტომ რომ აქ ხლა გაცივების ფაქტორიც არის, მაინც არ უნდა ვიორყოთ ეგ, ხო?
არ არის გამორიცხული. Ანუ შესაძლებელია. შესაძლებელია. Ანუ გართულებები ამ შემთხვევაში შეიძლება უფრო იყოს ხოლმე თუ პირიქით რაღაც ანტისხეული ქონდეს გამომუშავებული ორგანიზმი და იმდენად რთულად მეორე აღარ შეგხვდეს. Ანუ აი თუ ქონიათ რაიმე მსგავსი ტიპის შემთხვევები. იცით რა, იყო ეგეთი შემთხვევები, მაგრამ თვითონ პაციენტიც ამბობდა რომ მე გავცივდი. Ან არა თანაბრად იყო ჩაცმული, ან რაღაცა ორ პირში მოხდა, მოკლედ ვერ მიხედა თავს ასე ვთქვათ. Zogadat ce s-a zlebelia, bunătrimea. Gazele robite infecție. Ibet, didi madlo bară, droga monahe, timitorom, gerki de vaset, quatars actiuri, periodi aris virusis, da, kide zalian beuradamia, nistuis, aset, quat, nișnulovani aris, informația, rast, quen miez, adet, madlo bastum robis twist, me, chest, smenel, șeva, senepro, trebuie să obrob de sezonul gripi și zaheb, zogadat ras simptome, bia, hasiete, rogor, teba, misica, celeba, aseu, mis prevenții, zebzen, rogor, david, sot, tavi, am desfăcut, kithopski, chestete, și pasul hobda. Ekimi infekcionisti Anait Lokiani, madloba Kalbatono Anait dagebshidobet. Madloba. Meki momdeno kvira sakhasto martan ertad dagebrundebit, droebit gebshidobebit.